მე მომდის ხოლმე მათ ეს დაავადებები რაღაც მახსოვს რაზე ვლაპარაკობდი გოგოებო როცა გადავიტანს სხვა რაღაცზე ყურადღებას მოდი ავამოვადუყოთ თან ხო იმაზე ვლაპარაკობდი რომ საღამოთი თქვენი პატარ-პატარა მიღწევებიც რო იყოს და წარმატებები ისინი ჩამოწერეთ და ეს გააკეთეთ ყოველ დღე იმიტომ რომ ძალიან სასიამოვნოა ჩემი გამოცდილებიდან გეუბნებით რომ არის ეს ძალიან სასიამოვნო და თანაც ადვილი ეს არა ძალიან აბა ვარჯიში პირველი ვარჯიში არის პირველი განწყობისთვის თუ გინდათ რომ კარგი განწყობა გქონდეთ ვინც მაგალითად დარბაზში ვერ ახერხებთ სიარულს სახლში შეიძლება გააკეთოთ პატარ-პატარა ვარჯიშები ეს იქნება რა ვიცი სუნთქვითი ვარჯიშებიც ძალიან კარგია გაწელვები ძალიან კარგია კიდე ადრე მე ერთ ვარჯიშს ვაკეთებდი ხოლმე ტიბეტური ვარჯიშია რატომღაც მე თავი გავანებებ კარგახანი ვაკეთებდი დილით რო ადგები არა ადგები ლოგის შემდეგ გააკეთო ეგ ვარჯიში რო გაიგუძე ესე უნდა გაიხურო ხელის გულები და აი გეკითხა და აი ესე უნდა გააკეთო შუბლზე 10 მერე კიდე ესე აი ესე უნდა გააკეთო 10 ესეც მერე თვალები დაიდებ ესე თვალებზე და მიაწვევი 1 2 3 4 10 ეგეც კიდე აი ესე მერე 1 2 10-მდე ახვალ მერე ყელზე ესე მეთო ჩემო გამახსენდეს კარგად მერე აი ესე 10-ს გააკეთებ ეს და ბოლოს მერე უკვე ხელები ესეთი მოძრაობით 10 ფეხები ესე მოძრაო ფეხებიც და ბოლოს უკვე აი ესე გააკეთებ აი ეს ფეხებსაც და ხელებსაც ასე და ეს არის და სხვათა შორის ესეც ძალიან კარგი ვარჯიშია გოგოებო აი არ ვიცი ძალიან დიდხანს ვაკეთებდი ხოლმე მე ხო კიდე ეს იყო აი ესე სახეზე აი ამის ვარჯიშს აკეთებს ყელისა გია ძალიან ეგ ვარჯიშიც თუ ვერ ახერხებთ რომ დარბაზში იარეთ და დარბაზი ხო ერთად ძალიან კაია კოზი შაქარი ეს ჩამიმატოთ აგი ამინდია ძალიან გუშინ გოგოები კი ძახდნენ რომ მე მგონიო კიდე აპირებსო აირევაო ერთხელაცო მეტ აღარ მინდა ცუდი ამინდები კარმა გვაქვს ეხლაც ჩართული გუშინაც ჩართული გქონდა რა ვიცი ბოლომდე მქონდა აწეული წინა დღეებში ისეთი მაგრა ციოდა აი ძალიან რო ვერთბები რა ზამთარში თითქოს ეგრე არ ქცივა იმიტომ რომ ტემპერატურასაც ეჩვევი ეხლა რომ ძალიან დაცხა და უცბად აცივდა სახლში ძალიან ციოდა ცოტაც და მორჩა
დილიდანვე ძალიან კარგია დარბაზში ხოლმე წასვლა, მაგრამ აი მათ ეს ისეთ დროსა სკოლა, რომ ბაემ სკოლაში გადავიყვანოთ. შინ მივარ. სამოვიღო. მოჩ. ესეც ეს. ეს ის ყავა ისე არ მომეწონა. ხო იცი რა მინდა. ეხლა მინდა კარაქი. კარაქი. ვისაც ჩუმილი აქვს. მე არ მინდა, მაგრამ შეიძლება გიამ შეეწყო. სწავლობი და ნივრისუნი. ნიოიანი პური რო ვიყიდავში. ეს. განარი მინდა მე. მათი აქეთ რა რამაზად გიწერია? აქეთ მხარეს. კლასია? 24-ია, იგი არა 30. დაწერე. ნალა. თავსახური ჩამოვა. შემიძლია აი ეს უნდა ვიყიდო ხოლმე 1-4 არის. 4 არ უნდა მიდი და მე რო ვიყიდი, მე ყველას უნდა აბსოლუტურად. აი 4 ესში. ყველაზე დიდი მათი. programda დავწერე. გამოვიდა ამინდები ასეთ ვისე ხო? კი. გამოვიდა. ჩავწიე მათე. გუშინ პირველი დღე იყო, რომ ძალიან დავიყალე დარბაზში. აი ეს დავიყალე. მოგერევი, მაგრამ იქნება. იმიტომ ვაჭი შოგია. მალე დაცვის აფანა მოგიწევს რომ თილათვება უსაფრთხოდ.
ხო, მაგიტო ვარჯიშობ, მაგიტო დავიწყე. ეთქობა. ისეთი მიზანი გაქვს, რომ ხელში აპანები უნდა მატარებ. აღა. ოცნებებში. ნუ გადაიბარებ მაგ ფუნქციას. ოცნებებში ნუ გადავოდი. კაცების მოვალეობაა ხელში აპანებები რო გატარო. იმდენი არის ვარჯიში. როგორ არ მომერიო. ისე წვრილებში ხო არა ეგრეთი ის რომ ზოგჯერ ქალი უფრო ძლიერი და ღონიერია. როგორ არ არის? რამდენიც გინდა? არის. მაგრამ მაინც ნაზია ქალი უფრო კაცზე. როგორი მსხვილიც არ უნდა იყოს და დიდი და ძლიერი. ბუნება აქვს ისა, სხვანაირი და მაგიტო. ის გამოსჭევის მაინც. თავის რამდენი მოგვეცლი. შინაგანი ბუნება. რაც არის. პირველი ხაზით ვარ მო. შინაგანი. გელგა. მიცხარი. თან მოგეხმარო. ესე როგია? 7-ჯერ 4 არის 28. ხო? კი. 2-ჯერ 9 18. და ეს მაინც უნდა მივუმატოთ, ხო? გამოვაკლოთ მივუმატოთ. ესე იგი ახლა უნდა მივუმატოთ 28-ს მივუმატოთ 18. მაგათ როგორ არის? გაიმართვე, ჯერ რა თვი მივუმატე? რასა? 28-ს. ძალიან გემრიელად. 38. დავლი, ხო ეს არის, აი დილის სასიამოვნო რიტუალი, რომ მთელი დღე გოგოებო გქონდეს კარგი განწყობა. აი კიდე სხვადასხვა რიტუალები შეგიძლიათ. 38-ს მივუმატე ახლა. რა ვიცი, გააკეთოთ. 42. კიდე ვხი? 46. სანთელიანთოთ მაგალითად თუ ქსიამოვნებ. და დაყოხობი ხარ მაგიკრო არ ხო გახსოვთ მე რომ ვანთებდი ხოლმე. აღარ მაქვს ეს ხაზი მორჩი ახლა. ეს სანთლები რა ვყავ? მაგათაც პროზერული ხარ. ისინი ისე ჩანთაში ეს მგონი არა მომიდია. აი ძალიან კარგია მინდი რომ გამოვა. იქ წავიდეთ ჯანა. ღვთაების ის რო არის დაზარი პატრონში. ძალიან მაგრამ მაინტერესებს ძალიან ბევრმა გვირჩია ადრე. სადმე რო გვინდა წასვლა. ძალიან ის არის კარგი ადგილი. სადა მამა ესეთი ძედ რაღაცები რო ხატია, ჰა? რო გავივლედი ბაბოს რომ მივიყო. ადრე დისკოს ვანთებდი ხოლმე მაგ სანთლებს უფრო პუდროს ხდის. ხო გახსოვთ ფერადი სანთლები, აღარა მაგ და ჯვირი კი არა, ის ვიყიდოთ კიდე და შევძინოთ უფრო სიმყუდროვე ჩვენ დილას. ერთად ვინც ვართ ხოლმე ჩვენ და ვისაც მოგწონს ერთად ყოფნა. თითქოს რაღაცნაირად არ ვაკეთებ, იმიტომ რომ აი სულ გადართული ვარ, ეს სახლი რაღაც ის არის რა, გასაკეთებელი. აღარა მაქვს მაგეების ხალისი, მაგრამ ხალისი არ უნდა დავკარგოთ. გაკეთდება ყველაფერი. მამა ადგილი აღარა მაქვს. და ყველაფერი იქნება კარგად. ხო ასია. იეთი ლამაზად. არა, უკვე დავწერე. გავაკეთებ რომ პასუხები რომ მიუწერო. მიწერე. უბრალოდ, მაგრამ მიტკითხარი აქეთ უნდა. ლამაზ. მომწერეთ რომ კიო ცოტა მოიმატეო, ცოტა კი არა, ძალიან მეტყობა უკვე სახეზე მომატება. და განაცარია რა. შარვალზეც ვატყობ უკვე მომატებას. სახეზეც ვატყობ მომატებას გია. დედა. ხო და 1-3-4 კილო მინდა რომ მოვიმატო. უკვე მეშინია შენი კუნთი გაჩუნდი. ხო, რომ კუნთი წამომივიდეს მართლა, რომ მე მართლა შეგეშინდეს. ჯესად არის. აბა უყურე რა არის ახლა. სასწრაფოდ მეც უნდა დავიწყო ვარჯიში. დაიწყე. დედა, ნენელა საშიში უყურე. 6 მივუმატო 5 გავამრავლოთო. დედა. 42 გავყოთ ჯერ 6-ზე.
42 გავყოთ 6-ზე. 6 ჯერ რამდენია 42? 42 არ იქნება მამიკა. 42-ია. როგორ წაიკითხე მათ? 42 გავყოთ 6-ზე? ეგრე წერია. მე როგორ აბრაზდება ერთოჩი. ეგ ხო უკვე გავაკეთე ჩილო იქ დავამე. თუ არ დაწერე პასუხი. ხო და ცოტა რომ მოვიმატო, შემატყეთ თქვენს დამიწერეთ. ცოტა რომ მოვიმატო არ არის პრობლემა. თავიდან იკაც წამოვიდა წინ, მაგრამ ძალიან ბევრს ჭამდა და იმიტომ და მე არც არაფერს არ ჭამდა. თავისით არა, მოვუმატე მეც ჭამას, რაც ვარჯიში დავიწყე როგორ არა. კი. და იმ წუთში შემეტყო ნახეთ. ლოყებზე. იმ წუთში. მაგრამ ეხლა ისევ დაიკლო, იმიტომ რომ გამოშრა. თავიდან კარგია რომ მოიმატო კუნთი წამოგივა და მე თუ ვარჯიშობ არ არის საშიში, მე ისევ დაიკლებ მაგას. ცხიმს. აბა ერთი რა მილოდება ახლა მომავალში. აი მე გაჩერდი ყველაზე ძალიან იგენი მეჯავრება. ნახეთ რა გააკეთა რა მელოდება ახლა მომავალში. მოვაშორე. ხაობები და რაღაცეები მე ძალიან ხოსავარ. თუ ჩან ძალიან დიდ კუნთებიანი ცოლი. ამის გარდა გეტყვი რა გელოდება? ყავის გარდა გეტყვი მე სხვანაირად ავარ ისა რა ქვია? განსწავლული. არ ამჭირდება ყავის ჭიქები. ჩემ ცოლს დიდი კუნთები ექნება თუ არა და ახლა მომავალში გელოდება რომ გიტარა ვიყიდოთ. ვიმღეროთ ხოლმე. ხო, კაი აზრია, გია. რანინა. ნამეტანი დავწერე ერთ ხაზზე. არ უნდა წერიყოლე ამ ხოდა ყველაფერი კარგი გველოდება რომ ეს სახლი ცოტა შევარემოტოთ. ეგ გველოდება, რასაც დაგეგმა, ვის გელოდება? არავით არ იყავის ნალექი. 36 გავყოთ 6-ზე რამდენია? ხო ესია. არავით არ იყავის ნალექებით არ განისაზღვრება ჩვენი ცხოვრება. როგორც ანუ დავგეგმავთ, როგორც წავიყვანთ ჩვენ ცხოვრებას, ისე რომ თან ესე იგი 6 სიკეთე ვაკეთოთ, არ დავკარგოთ ღვთის სიყვარული. 40. ყველაფერი იქნება კარგად. შეიძლება უცბად არ მოხდეს ყველაფერი და არ აყვავდეს უცბად შენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ ცხოვრება მაინც ახლა ეგეთი ადვილი არ არის. რთულია. მაგრამ თავარია, წინიარო. თუნდაც ძალიან პატარა ნაბიჯებით იარო და წინიარო. თავარი არის ეს გოგოები. 7-2 14. ახლა 7 მივუმატო 14. აი სამ თავი. 17. 14. მე ხო გითხარით გუში. ვილოცე მეთქი და მეორე დღეს შეამისრულდა. ზოგ რაღაცაზე შეიძლება ილოცო და მეორე დღესვე კი არა წლები გადიოდეს და არ გისრულდებოდეს, მაგრამ ამ შემთხვევაშიც არ უნდა გაუბრალდეს. ეგეთი რაღაცებიც არის ჩემ ცხოვრებაში, რომ იგვიანოს, თუნდაც აი ეს მდგომარეობა. რა მდგომარეობაშიც, მაგრამ მივუმატოთ 7-2. არ ვბრაზდები მე ამაზე. გუშინ წინ რაზეც ვილოცე და გუშინ დილით ამისრულდა, ეს იყო სასწაული. პირდაპირ სასწაული იყო ეს ჩვენ თვაც. აკა 6. რაც მოხდა. სასწაული იყო გოგოებო. 42 რო ეგ. ძალიან მიყვარს. მე ძალიან მიყვარს. მადლობა უფას ყველაფრისთვის. ეს არის ხოლმე ნიშანი ჩემთვის. ჯერა 7 ანუ იმის ნიშანი, რომ სწორად ვაკეთე ყველაფერს. მე ესე უკრათ 3 სწორად მივდივარ. არ კარგავ ადამიანობას, სიყვარულს. მივუმატოთ. შრომობ. 14-ზე ეგრევე 7 უნდა მივიდე. შრომობ, ეხლა ვინ ეძახის შრომას ამ ყველაფერს და ვინ არ ეძახის, ეგ უკვე ჩემი პრობლემა კი არ არის, მათი პრობლემა არის. საათაშორის დავამატე მე დონაცია ჩემს და ვისაც გსურთ არხის განვითარება ჩემი. 3-7 ხარი რომ დამიჭიროთ გოგოებო. და ბიჭებო, შეგიძლიათ გააკეთოთ დონაცია ჩემს. 2-7 რამდენი? ეს არ არის არც მათხოვრობა, თორემ მე ამას არ გავაკეთებდი, მე აქ ვმუშაობ და ანუ
ეს არის ძალიან ჩვეულებრივი რაღაცა შეიძლება სურვილი გქონდეს. უბრალოდ იმიტომ რომ ჩემთან ერთად ატარებს დროს, მოსწონს, რასაც ვაკეთებ, სიამოვნებს ჩემთან ურთიერთობა და ვიღაცა შეიძლება სურვილი გქონდეს, რომ თუნდაც 2 ლარით, 3 ლარით დამეხმაროს. იმისთვის ეს შეიძლება საერთოდ არაფერი არ არის, ხო, რომ მე გამახაროს, მაგრამ მე რო სხვაგან არსად არ მუშაობ და ჩემი სამსახური ეს არის და მთელი გულს, სულს აქვდებ, მიყვარს ეს საქმე, აქ ხარჯავ ენერგიას და აქედან ვიღებ, ეს ამას დაუძახებთ მათხოვრობას, ეს ძალიან საწყენია და ეს ძალიან რაღაც ბავშვური ის არის რა. დონე, ჩემი აზრით. მე რო ასე ვფიქრობდი, არ დავდებდი ამ ყველაფერს ჩემ არხს. კი ბატონო, ასეა. ასე რომ ჩემო გოგოებო, ასე წერია, სხვისი ნაკლულობა, სხვის მეტობამ შეავსოს, რომ იყოს რაღაცნაირად ბალანსი. თუ მოგწონს ჩემთან ყოფნა, რა თქმა უნდა, მათგან არაფერი არ მინდა საერთოდ, ვინც არიან ჩასაფრებულები და ვინც არიან დაბოღმილები, მათგან ერთი სიტყვაც კი არ მინდა. მით უმეტეს თანხით დახმარება. მათგან არაფერი არ მინდა და არც არაფერს არ მივიღებ ესეთი ადამიანებისგან. და არც გააკეთებენ არაფერს ჩემთვის სასიკეთოდ. მაგრამ ვისაც გიყვარვართ, ვისაც მოგწონთ ჩემთან ყოფნა, ვისაც გსურთ, რომ ჩემი არხი განვითარდეს, მხარი დამიჭიროთ, რომ დავუშვათ უფრო მეტი და მეტი გავაკეთო და ჩავდო ამ ყველაფერში. და ვისაც სურვილი გაქვთ ამის. მათთვის კოცნით ყველას გეფერებით და გემშვიდობებით დროებით.